Batumik ideverti mashtaburi da mtsove problemis tsinashe, khalakis parkebsa da skwerebshi saprtxis shemtsveli elektrosadenebia rats gansakutrebit sashishi uamindobisasa. Garda amisa amakhinjebs mosasvenebeli adgilebis iersakhesats. Problemis mogvariba Batumis meriis munitsipaluri servisebis martvis saagentos kompetentsia, tumtsa mis monitoringsa da moulapatronobaze rom resurs ar kharjaven amasze chveni reportaji motsmobs. Teo Putkaradze giambobt. Катастрофа. Да, ძალიან ბევრ ამეს ფიქრობ გადა ელექტროსადენებზე, ძალიან ბევრი უსაფრთხოება მართლა არ არის დაცული. Საფრთხის შემცველად მოქალაქეებს ბათუმის ცენტრალურ პარკში ღია სადენები მიაჩნიათ. განათებისა თუ ვიდეო კამერების ბოძების უმრავლესობაზე სადენების შენაერთები შეფუთული არაა და ღიადაა დატოვებული. მავთუხლართების ნაწილი იმდენად დაბალზია გაყვანილი, რომ ხელით შეხება ბავშვებსაც კი შეუძლიათ, რასაც შესაძლოა სავალალო შედეგები მოხვეს. ძალიან მიხარია რომ მას მედია განსაკუთრებით ტელევიზია ამას ყურადღებას აქცევდა. Მე მგონი მარტო ტელევიზიის მისახეთი გახდა ეს ქვეყანები, რომ ქვეყანა არის უპატრონო. ძალიან ბევრი ბავშვია გარეთ, საბავშვო ბაღებიდან ბავშვები ყველანი აქცეინობენ, ერთი მასწავლებელი 16 ბავშვს ვერ მიაქცევს ყურადღებას, რაც არ უნდა ისეთი აქტიური იყოს. Ეს აუცილებლად მისახედია და რატო არ პატრონობე? სახიფათო, იმიტომ რომ პირველ რიგში ანუ პატარამ შესაძლოა მის დეუნებურად ან ფეხი გამოდოს ან ცოხელი დააკაროს და რა თქმა უნდა საზიანოა. არ არის ლამაზი და შეუხედავია ეს ყველაფერი და კარგი იქნება თუ მოწესრიგდება და პარკის იერსახე არ დამახინჯდება ამ ყველაფრით. მავთუხლართების შეფუთული რომ უნდა იყოს ეს შესაბამისმა სამსახურებმა კარგად იციან. ამას ისიც ადასტურებს, რომ თავის დროზე კონსტრუქციები ჩამკეტი ფილებით დაამაგრეს, თუმცა შემდგომ მისი მონიტორინგი აღარავის უწარმოებია. ბათუმის ცენტრალურ პარკში ამ მიმართულებით არსებული პრობლემა მასშტაბურია. არ უნდა იყოს, რატომ შეიძლება რომ იყოს? ვინარი პატრონი არ ვინმე? ყველა დამაზიანებელი ადამიანის უსაფრთხოების, მაგრამ ვინ შეხედავს მაგას, გააკეთეს და დიესა წავიდნენ. ახლა ვინმე არ მეკითხავს მაგამბარს, მაგ ვინ მოკდება და ვინ დარჩება. ყოველთვის დაძაბული ვართ ბავშვების მიმართ, რომ გამოგყავს ბავშვები და ხელი არაფერს არ მოკიდონ და სულ ჩვენც დაძაბული ვართ და ბავშვებსაც ძაბა. შეიძლება გაიხედო იქით აქეთ და მოკიდოს ხელი. ბავშვებისთვის რა თქმა უნდა სახიფათოა უნდა იყოს დამალული ყველაფერი, იმიტომ რომ ადამიანების საფრთხე არ იქნება. მახინჯებს რა თქმა უნდა შეფუთული უნდა იყოს აუცილებლად. Იდენტური მდგომარეობა ქალაქის მასშტაბით არსებულ სხვა სკვერებშიც. გარდა ბოძებისა, სადენები სხვადასხვა მიზეზით მიწის ზედაპირზეა გაყვანილი. მოქალაქეების თქმით, შესაბამისმა სამსახურებმა კაბელები მიწის ქვეშ უნდა გაატარონ. განსაკუთრებულ საფრთხეს უამინდობისას გრძნობენ. ამბობენ, რომ ქარიან დღეებში მოკლე ჩართვის საშიშროება ხშირად დგას. მე თვითონ ვარ და წვიმაში გადადის თოკი და აპასინებს და რა თქმა უნდა გედევდეს კინაზე და კინაზეც რომ მოკიდოს ვინმე მხელი ხო კინდანოს დედოკება სახიფათოა ყოველ მიზეზ გარეშე რომელი მთავრობა იყო რომელი არჩევნები იყო არ ვითხოვე სახიფათოა ბავშვებისაც და მეც ვფიქრობ რომ ალბათ ჩემდაც სამწუხაროდ ძალიან ცუდი არის ნუ რო ის არაქვია არ მოხდეს რამე ისეთი რომ ბავშვმა დაზიანდეს გარდა მცირე წლოვნებისა მოქალაქეები ცხოველებთან მიმართებით არსებულ საფრთხეებზე საუბრობენ. გამომდინარე იქედან, რომ ოთხფეხა მეგობრებს უსაფრთხოებაზე დაბალი ცნობიერება აქვთ, ღია სადენებთან სიფრთხილეს ვერ დაიცავენ, რასაც შესაძლოა სავალალო შედეგები მოხვეს. ცხოველთა დამცველის თქმით, გასულ წელს უყურადღებოდ დარჩენილი ელექტროსადენების შედეგად მაღალი ძაბვა განვითარდა, რის გამოც ძაღლი დაეცა. მსგავსი დამოკიდებულების მიუხედავად, თეონა ყურშუბაძის თქმით, საკითხი კვლავ დიდ გამოწვევად რჩება. გაუმართავი ელექტროსადენების გამო ცხოველიც კი შეეწირა ამბავს და იქვე იყო პატარა ბავშვი რომელიც თამაშობდა და შეიძლება ითქვას რომ ჩვენ გადავრჩით იმით რომ ცხოველი აღმოჩნდა წინა პლანზე ამ ელექტროსადენთან და არა ბავშვი. რა თქმა უნდა ძალიან სამწუხარო ესეთი ფაქტები და ვფიქრობ რომ შესაბამისი რეაგირება უნდა იყოს ყოველთვის ადეკვატური და არ უნდა იყოს ისე რომ ხშირად ხდებოდეს ესეთ რაღაცები ხდებოდეს ჩვენ ადამიანებს აი ესეთი გაუმართავი და ესეთი ამოყრილი სადენები და არ უნდა იყოს ეს რაღაცა გადაჭრილი პლასმასის ბოთლებით დამაგრებული. ნამდვილად არ მაქვს იმის სურვილი რომ კიდევ ნახო მსგავსი შემთხვევა და სოციალურ ქსელში გამოჭენებული თქვა მკვდარი ცხოველის ფოტო იმის გამო რომ ეს სადენები არის ამოყრილი. მარტო ძაღლებისთვის, ბავშვებისთვის. შეიძლება დენი დაარტყავს და მოკლას. რატომ არ აკონტროლებს ბათუმის მერიის მუნიციპალური სერვისების მართვის სააგენტო ამ მიმართულებით უსაფრთხოების ნორმებს? უწყებაში ჩვენს კითხვებს ამჯერად არასამუშაო დღის მიზეზით არ უპასუხეს.